ყოფითი ჩვეულებრივი, აი ნინო რო ლაპარაკობდა, აი სიყვარულის ვიდეო, ელემენტარულად სიყვარულის ვიდეო განახოთ რა. აი ყველაზე, აი მიდი, ეგ ჩვეულებრივი ყოფითი სიყვარულის ვიდეო ბაბუის და შვილიშვილის რა, ძალიან პატარა ვიდეოა და აი პროსტო მე ცრემლები წამომივიდა ამ ვიდეოს რო უყურებდი რა, თუ შეიძლება გავუშვით რა. ხელზე ჩამოვიდიდე შენ სიყვარულს მძივადა შენ სახელზე ძვირფასო თაში ვივლი რამადა შენ რომ დიდი იქნები. აი ჩვეულებრივი ამბავი რა, წარმოიდგინეთ და ეხა კიდე მინდა რომ განახოთ ესე ვთქვათ, საერთოდ ხო არის ხოლმე რა რაღაცა აი დასაცინად იგდებენ ხოლმე რა, რომ ქართული სუფრა და სადგეგრძელოები და ხო აქვთ ხოლმე ეხა ეგეთი ლაპარაკები და აი ეხა ნიჭით და გემოვნებით აი შეკმაზული ქართული სუფრა მინდა განახოთ. ესე ძალიან პატარა ვიდეოა და აი რა ვიცი, ამაზე უკეთესი თუ რამე არსებობს, აი ნახეთ თქვენ თვითონ რა. ახლა ვიცი რა ვიცოდი და ქალოა მაშინ ქალოა მაშინ თუ შენ ტაში რო არა ტელევიზიორი და ახლა ვიცი რა ვიცოდი და ქალოა მაშინ ქალოა მაშინ თუ შენ ტაში რო არა ტელევიზიორი და ესეთებს რო აი ეს ამაზე უფრო ხო, ამაზე უფრო ბუნებრივი და ნატურალური ხელოვნება. საერთოდ სადმე გინდა და ეს უყვართ და ეს მოწონთ ჩვენში, რომ ეს არის შემორჩენილი საქართველოში რა. ბუნებრივი ურთიერთობები რა და ამას გინდა, აი ეს უნდათ რომ გამოაცალონ რა და სხვათა შორის ყველაზე კარგად აი გამახსენდა ერთი ანეკდოტი იყო რა ესეთი რა და ეს გამახსენდა გუშინ რა, საერთოდ ქართულ ხასიათზე ძალიან ერგება ეს ანეკდოტი, რომ თვითმფრინავი ვარდება რა, თვითმფრინავი რა და სტიუარდესები გამორბიან იქ, პილოტმა გამოაგზავნა და მოკლედ სამი კაცი უნდა გადახტესო, მძიმე არისო რა, ძალიან მძიმე არის, ვეღარ უძლებსო და თუ არა მთელი თვითმფრინავი ჩავიჩეხებითო მოვკვდებითო და სამი კაციო აი ხა სურვილების მიხედვითო თქვენც რაღაცა და ნუ არა ვინ გაბედავს, ვინ გაბედავს, ვინ გაბედავს და ნუ ამერიკელი ადგა და ერთი რაღაც თან ვისკი მოითხოვა რა. ხო და ამერიკას გაუმარჯოსო და დაარტყაო ეს ვისკიო და გადახტაო რა. და მერე ფრანგი ადგაო რა და იმას მოითხოვაო რაღაც ერთ სამი ბოთლი შამპანიული მოითხოვაო. მერე მე მომითხოვაო სტიუარდესა იძახის, მერე მეორე სტიუარდესა მოითხოვაო. საფრანგეთს გაუმარჯოსო, ალიაო ეს შამპანიურიო და გადახტაო რა. და ეხა ელოდებიან მესამე ვინ გადახტება არის და ქართველი ადგაო რა. და ერთი ბოცა ღვინო მოითხოვაო 20 ლიტრიანიო რა და დაარტყაო ეს ყანწითო რაღაცა და მერე მე მომითხოვაო, მერე ერთი სამი პასაჟირი მოითხოვაო იქ კიდე მოეწოდა გოგოებიო და საქართველოს გაუმარჯოსო და სამი რუსი გადაყარაო. ხო და ეს გამახსენდა უცბად, ეხა ჯერ მარტო ამ ანეკდოტს რომ მოიგონებს კაცი და ქართულ ხასიათში რო ჩანს, სხვაგანა ვართ, სხვაგან. შეგვიძლია როგორც იმას ამორალურობაზე რუსს გავარტყათ, ესევე ამერიკელს გავარტყათ, ევროპელს გავარტყათ, თუ ეს ამორალური და უზნეოა. თუ არა და სიყვარულით ყველაზე მაგარი სიყვარული შეგვიძლია და აღარ კი გამოჩნდა ესეც აი ამ ვიდეოებში რაც განახეთ რა. მოკლედ ეგრე არის, რა ვიცი, მე მგონია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, კი. წილხვედრი ვარ, წილხვედრი.